ალტერნატიული მუსიკა ჩვენი საზოგადოებისთვის ჯერ კიდევ პრაქტიკულად უცნობ სივრცედ რჩება. ბევრი თანხმდება, რომ თანამედროვე მუსიკის მხრივ მოვიკოჭლებთ, თუმცა პოპ შემსრულებლები ჩვენს ქვეყანაში უხვად მოიძებნება. ამ ყველაფრის ფონზე კი საქართველოში უკვე მეექვსე წელია კავკასიის მასშტაბის მქონე მუსიკალური დაჯილდოება ფენიქსი ტარდება, რომელიც სათავეს 1995 წელს დაარსებული კავკასიის როკ ფესტივალებიდან იღებს. დაჯილდოება ინტერნეტ პროექტს წარმოადგენს და მისი მიზანია მაქსიმალურად ეფექტურად გამოიყენოს ინტერნეტ რესურსები და შექმნა სივრცე, სადაც კავკასიის რეგიონში მოღვაწე მუსიკოსები გაერთიანდებიან. ამ ყველაფრის ორგანიზატორი კი მუსიკოსი ლადო ბურდული გახლავთ. ინტერესი გაორმაგებული არის, რეზულტატების არ რაც მინდოდა პრინციპში და რა ვიცი, მიხარია რომ რაღაც დონეზე ამ ინფრასტრუქტურამ მუშაობა დაიწყო, რასაც ჰქვია კავკასიის მუსიკალური ერთობრივი სცენა. უფრო ხარისხიანი ვიდეოები დაიდო, უფრო საინტერესო მუსიკოსები გამოჩნდნენ, უფრო რა დაიხვეწნენ ის მუსიკოსები, ვინც იყვნენ, მაგრამ უკვე სცენა გაჩნდა, სადაც აზრი აქვს ყველაფერს. ფენიქსი 2017-ის გამარჯვებულების ვინაობა საზოგადოებისთვის უკვე ცნობილია. ფესტივალში მონაწილე მუსიკოსები 6 ნომინაციაში დაჯილდოვდნენ. საუკეთესო სიმღერა და ვიდეო Facebook-ის მომხმარებელმა გამოავლინა, ხოლო ჟიურიმ წლის დებიუტანტი და არტისტი დაასახელა. ჯილდო გადაეცათ მათაც, ვინც მუსიკის განვითარებაში დიდი წვლილი შეიტანეს და ასევე გამოვლინდა ფენიქსის გმირიც. ძალიან კარგი რაღაცას აკეთებს ლადო ბურდული, რომ ეს რო არსებობს ყველა ჯგუფს აქვს რაღაცა იმის ენთუზიაზმი, რომ რაღაც ახალი გამოუშვას და ჩაწეროს და რაღაცაერად ფასდება ეს, ხო? და რა ვიცი, ყველასთვის მე მგონი მისაღები და კარგი უნდა იყოს მუსიკოსისთვის, რომ ეს არსებობს. წარმოუდგენელი რაღაცა, როცა ასეთ მოკლე ხანში ამბობა წარმატება გამოჩნდება და ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში მითხრა ჩვენს სმერელს, ვინც ესე მხარი დაგვიჭირა მისმისემით, ასევე ვიკენს ჩვენს პატრიონს, რომელთანაც ეს სიმღერა ჩავწერე და ძალიან დიდი დამსახურებაა მისი, რომ ამ თავდაუზოგავი შრომის შედეგად ესეთი ორი ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი ნომინაცია ფაქტობრივად წლის და წლის სიმღერა, წლის არტისტი მოვიგე. ფესტივალის მეშვეობით კავკასიის მასშტაბით არსებული სხვადასხვა მუსიკალური ჯგუფების მონაცემთა ბაზა შეიქმნა. ეს გახლავთ საიტი, სადაც დაინტერესებულ პირებს საშუალება ეძლევათ გაეცნონ მუსიკის სფეროში მიმდინარე პროცესებს, შემსრულებლებსა და მათ შემოქმედებას. ასე რომ, ვისაც ხელისგულზე გადაშლილი პოპ სცენა არ მოსწონს, შეუძლია თანამედროვე ალტერნატიულ მუსიკას ფენიქსის საშუალებით გაეცნოს.